საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გეორგანიზაციის პროგრამების დირექტორის ნინა ხატისკაცის სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ განცხადება გაავრცელა, სადაც ხატისკაცის დათხოვნის მიზნად ორგანიზაციულ შეუთანხმებლობას ასახელებს. ჩვენი გუნდის ერთობლივი ძალისხმევის დამსახურება ის მიღწევები და საზოგადოების ნდობა, რომელიც ორგანიზაციამ მოიპოვა. ამავე დროს ჩვენ გვაღელვებს ის განცხადებები, რომელმაც საფრთხე შეიძლება შეუქმნას ორგანიზაციის იმიჯს და საქმიან რეპუტაციას. სწორედ ამიტომ გადაწყვეტთ გამოხმაურებოდით დღეს გაკეთებულ განცხადებებს და საჭაროდ გამოგვეხატა ჩვენი პოზიცია ორგანიზაციაში მიმდინარე შიდა პროცესებთან დაკავშირებით, წერია ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ სპეციალურ განცხადებაში. თავად ნინა ხატისკაცისთვის უცნობია სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი, ამბობს, რომ რამდენიმე წლიანი მუშაობის მიუხედავად მას გაფრთხილებაც კი არასდროს მიუღია. ხატისკაცის სამსახურიდან გაშვების შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტის ერთ-ერთმა წევრმა და კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა გელამ თივლიშვილმა პროექტი პროტესტის ნიშნად დატოვა. თივლიშვილი ამბობს, რომ მას ხატისკაცის გათავისუფლების შესახებ უფრო ადრე ჰქონდა ინფორმაცია და მის გასაშვებად ნიადაგი მზადდებოდა.